ხელებს აუცილებლად ვიყან. აუცილებლად. კი ძალიან თავს ვიკავე ყველაფრისგან. ამა ვინმედია გადავრჩებით. ალბათ როგორც ყველა ხელების დაბანვა და როდესაც შევდივარ სამე პირდაპირ ქუჩაში არ ვიკეთე. ბაღში არ ვიკეთე, ქუჩაში არა, მაღაზიაში შევდივარ და ხულს იცეთ ვიკეთე. ძირითადად ვიცავ ვირუსისგან თავს პირბადით და საერთოდ ვაკონტროლებ თავს, რასაც მეუბნება მთავრობა და ჯანდაცვის სამინისტრო, ცდილობ ყველაფერი შევასრულო, იმიტომ რომ მე მიყვარს საქართველო. მე მიყვარს ჩემი ხალხი. მინდა რომ ყველა ჯანმრთელი იყოს, ყველა ბედნიერი იყოს, უხაროდეს საკუთარი თავის და სხვაც გაახაროს. ნიორსავჭამ არა ხვია ჯერ. მე ხვია. ჰაერი. ხელების დაბანოა ძალიან მალმალე საპონი მიდევს იქა ოქრი გლეხური სარეცხი საპონი იმით ვიბან ხელებს ხო და ისა მიყვარს აერზე სიარული ყვავილები მიყვარს კიდე სიარული მიყვარს უსაქმურად არა ხოლოთ